რა არის დღეს პირველი არხის თავარი ვექტორი? მაუწყებლის ვექტორი, რა ვიცი, რა გითხათ, ეხა საზოგადოებრივი მაუწყებელი არის მნიშვნელოვანი ინსტიტუცია. საზოგადოებრივი ინსტიტუცია, საზოგადოებრივი სიკეთე ვთქვათ ესე, ის რომ ეხა ცალკეული თანამშრომლები ჩავებენ და ნატოებენ მათ სამსახურს, ეს ჯერაც არ ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ვექტორი არის შეცვლილი. ეს ხაზგასმით რო ვთქვათ, მიუხედავად იმისა, ჩვენ რომელ პოზიციაზე ვართ, მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელში არიან ღირსეული პირები, რომლებიც მე უნდა მოიმოძრაო აპატიეთ, რომლებიც საზოგადოებრივი მაუწყებლის ვექტორს და ღირსეულ ვექტორს ნამდვილად განსაზღვრავენ, თქვათ ესე. დიახ, ბატონო ეკლი, თქვენი გადაცემის დახურვის მიზეზი, თქვენი შეფასებით, სხვა დასახელებულ ფაქტორებთან ერთად, მისი ევროპული ვექტორიც, ევროპული მიმართულებაც ხომ არისო? თქვენ გადაცემას გულისხმობთ. მე ვწუხვარ იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა, რომ არა მხოლოდ ევროატლანტიკური მიმართულების, არამედ სხვა გადაცემები, რომლებიც ესე უშუალოდ ევროატლანტიკურ მიმართულებას არ ეხებოდა, მაგრამ საინტერესო იყო და ნამდვილად იყო ევროპული ტიპის გადაცემები, მაგალითად უცნობი მუსიკა ან სხვა გადაცემები, ესენი ეთერიდან მოხსნა. საზოგადოებრივი მაუწყებლის დღევანდელი ხელმძღვანელობა ვერ ხედავს საჭიროებას ამგვარი, ამ შემთხვევაში ვექტორზე ვისაუბროთ, ვერ ხედავს საჭიროებას ამგვარი გადაცემების ეთერში გადაცემისა, რაც ძალიან სამწუხაროა. მე ვფიქრობ, რომ არსებული გამოწვევების გათვალისწინებით გულისხმობ ჰიბრიდულობ საქართველოს წინააღმდეგ და გულისხმობ საინფორმაციო კამპანიას, რომელიც საწარმოებს უცეთ ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, ამგვარი სპეციფიური ხასიათის გადაცემები აუცილებელია, რომ არსებობდეს სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში განსაკუთრებით, თქვათ ესე, და ის, რომ ამგვარი გადაცემა არ იქნება მაუწყებლის ეთერში, ეს ძალიან სამწუხაროა ჩემთვის პირადად, ისევე როგორც პრინციპში ის, რომ არ იქნება თქვა უცნობი მუსიკა, არ იქნება თქვა სალომე დადუდაშვილის პროექტი და სხვა გადაცემები. ეხა ესე კურსის შეცვლად მე არ მინდა, იმიტომ რომ კლავი მეორე პრო მაუწყებელში მუშაობენ ღირსეული პირები, მაგრამ სპეციფიური ანალიტიკური გადაცემების არსებობა აუცილებელი იყო არა მხოლოდ სექტემბრიდან, თუ ეხა ახლანდელ პერიოდში, არა მხოლოდ იანვრიდან, ასე არ ვიცი აპირებს თუ არა მაუწყებლის ხელმძღვანელობა, არამედ ახლანდელ ახლა. ბატონო ირაკლი, მე გულდასმით გავეცანი თქვენს ღია წერილს და ალბათ ნუ ბევრი ადამიანი გაეცნობა. თქვენ აღნიშნავთ, რომ სხვათა შესაძლო დუმილი ხელმძღვანელობისთვის აღიქმება როგორც კარგად მოქცევა და ეს შეიძლება გამოსავალიც კი იყოს მათთვის, ვისაც არსუს მაუწყებლის დატოება. რა გაძლევთ ამის საბაბს? ახსნი. ერთ ადამიანებს თავაზობენ დროებით კონტრაქტებს. დროებით კონტრაქტებს და ეს დროებითი კონტრაქტი არის 1 ნოემბრამდე, ანუ იმ პერიოდამდე, როცა ნამდვილად იქნება დასრულებული არჩევნები. მე მიმაჩნია, რომ ეს არის მნიშვნელოვან წილად ადამიანების ჯერეგერთი პირველ რიგში გამოცდა, ნერვებზე თამაში, უფრო ზუსტად რომ ვთქვა, და უფრო გრძელვადიანი კონტრაქტები უნდა შესთავაზონ. მე არ ეუბნებიან ამ ადამიანებს, რას აკეთებენ ეს ადამიანები 1 ნოემბრის შემდეგ. და ბუნებრივია, რომ იმისთვის, რომ გადარჩნენ, იმისთვის, რომ არსებული სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებით ადამიანებმა იპოვონ დროებითი ან უფრო ხანგრძლივი ნავსაყუდელი, ადამიანები შესაძლოა არც იყვნენ ნაყოფიერები, არც იყვნენ შრომისმდარიანები, იყვნენ დემოტივირებულები, ისინი გაჩუდნენ, ისინი არ იყვნენ, თქვა, არ გამოთქვა, არ ვერ გამოთქვა მათ საკუთარი აზრი იმ მნიშვნელოვან პრობლემებზე, რომლებიც ზოგადად ქვეყანაშია ერთი წყრივ, მაგალითად რა კავშირშია თითქოს აფგან მუხტარლის ამბავი, მაგრამ შეიძლება იმის გამო, რომ 1 ნოემბრის შემდეგ აღარ დამტოვებენ სამსახურში, მოდი რა, ეხლა პირში წყალს ჩავიგუბებ და აღარაფერს ვიტყვი, შეიძლება ესეც თქვა ადამიანებმა, და მეორე მხრივ ესეც იფიქრონ, და მეორე მხრივ ადამიანებმა შეიძლება დაყოფიერები ვერც იყვნენ, იმიტომ რომ ესეთი დამფრთხალები, ესეთი შედა კონიუნქტურას მორგებულები არიან. ეს არის ჩემი მოტივაცია, მეც სიმართლე გითხრათ, იმის გამოც, რომ აბგვარი რამე ამერიდებინა საკუთარი თავისთვის და ასევე იმის გამო, რომ ვარ სოლიდარული სხვა იმ გადაცემების და გადაცემების ავტორების, ჟურნალისტების, კოლეგების, მეგობრების მიმართ, რომლებიც ჩემი მოსაზრებით ხას უსვამ არიან განთავისუფლებული სამსახურიდან, უკვე განთავისუფლებული ან დახურულია მათი პროექტები უსამართლოდ, ამ ორი მიზეზის გამო და აგრეთვე იმ მიზეზის გამო, რადგან ვისაუბრეთ ევროატლანტიკური მიმართულების გადაცემის საჭიროების ვერ დანახვა საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობის მხრიდან, მე ამის გამო პრინციპში მივიღე განაცხადება, რომ არათუ დავტოვო, ამაზე არ არის საუბარი, არამედ არ დავთანხმდე იმ კონტრაქტს, რომელსაც თავაზობდა საზოგადოებრივი მაუწყებელი. ეს კონტრაქტი გულისხმობდა საარჩევნო გადაცემაში დიახ პროდიუსერო პიარ დასაქმებას,
პირველ ნოემბრამდე, პირველ ივლისიდან პირველ ნოემბრამდე და გარანტიის ვერ მოცემას იმასთან დაკავშირებით, არ გარანტია არ მომცემა უცხებრის ხელმძღვანელობამ, რომ პირველი ნოემბრის შემდეგ უშუალოდ ჩემი სპეციფიკით დარჩენები არ არის ჩემი სპეციფიკა. მე დარჩენები გაცილებით უკეთ ვიცი, მაგრამ ვიდრე ჭადრაკი მაგალითად ან მუსიკა, მაგრამ არ ვიცი არჩენების სათანადოდ იმ დონეზე, რომ ეხა პროდიუსერად ვიმუშაოთ. ბატონო, ეგრე ნოემბრის შემდეგ გარანტია ქონდათ, რომ თქვა პროდიუსერად არჩებოდით, თქვა ამის გარანტია მაინც ქონდათ ხელმძღვანელობისგან? არაფრით გარანტია, მაგათ გეუბნებით, რომ პირველი ნოემბრის შემდეგ არათუ მე, არამედ არც ერთ თანამშრომელს, ვისაც ამგვარ დროებით კონტრაქტებს სტავაზობს საზოგადოებრივი ბაუჭების ხელმძღვანელობა, არავის არ აძლევს გარანტიას და ივიბათ ესე იკითხება, რომ თუ თავს გამოიჩენთ, თუ კარგად მოიქცევით, თუ იქნებით კვალიფიციურნი, ამ შემთხვევაში ჩვენ გავაგზავნებთ. აი, კარგად მოქცევაში კონკრეტულად რა იგულისხმებოდა, ხო არიყო ამაზე საუბარი? გასნიშნა რა, პირველ რიგში ხა ესე არ უთქვამთ, რა საკვირველია ეხლა ცირის სამეფო ვარ გავამივიდეს, მაგრამ ეს ირიბათ იკითხება, თქო, ხაზგასმით ესე ვამბობ. ხაზგასმით ვამბობ, ასე სწორედ. და იგულისხმება, რომ კვალიფიციურება უნდა დაადასტურონ, ვერ დაადასტურებენ ადამიანები. ადამიანები, რომლებიც არიან დემოტივირებულნი, ადამიანები, რომლებსაც აქვთ მუდმივად გათავისუფლების შიში, ადამიანები, რომლებიც ახლა დადუმებულნი არიან იმ პროცესების მიმართ, შესახებ, რომლებიც მიმდინარეობს საზოგადოებრივ მაუწყებელში, კონკრეტულად ან მთლიანად ქვეყანაში, ადამიანები, რომლებიც ლამობენ და სურვილი აქვს, რომ გადარჩნენ ეხლა თუნდაც 4 თვით, მიიღონ ცირა თუ შედარებით მაღალი ხელფასი და მერე კარგად მოიქცნენ და მოაწოდონ თავი მაუწყებლის ხელმძღვანელობას და იქნება და იმან დატოვოს, ეს ადამიანები ვერ შექმნიან კარგ პროდუქტს. ვერც მე ვერ შევქმნიდი კარგ პროდუქტს, უცბად გეტყვით, გარდა იმისა, რომ არ მაინტერესებს არჩევნები როგორც ასეთი, საარჩევნო გადაცემა როგორც ასეთი არ მაინტერესებს, ყველას გვაქვს ჩვენი ინტერესის სფერო თუ საგანი, გარდა ამისა ეს იქნებოდა ჩემი დემოტივაციის საფუძველი, ჩემი ესე ირიბი მნიშვნელობის რომ წავიკითხოთ, ჩემი შემოქმედებითი სიკვდილის საფუძველი და მე შემოქმედებით სიკვდილზე ახალგაზრდა კაცი ვარ, არა ბატონ ირაკლი, აი მინდა კითხოთ, რას მოუტან საზმაოს ზოგადად კონკურსის დიდ არჩეული გადაცემები? მე ხელში მიჭირავს ერთ-ერთი გადაცემების შესარჩევი კომისიის ერთ-ერთი წევრის იაგო კაჭკაჭიშვილის განცხადება, რომელიც ნუ ბოლოს ესე მთავრდება, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი სულ მალე ასრულებდა დადგება ობიექტური და კრიტიკული პოლიტიკური და საზოგადოებრივი ანტიკური გადაცემების წვა ნაკლებობის წინაშე. ვიცით იაგო კაჭკაჭიშვილის განცხადებას, თქვენ მიაქცევით ყურადღებას, რომ ამ გახმაურებულ სტატუსში თუ პოსტში ჩემი გვარიც არის ხსენებული და ჩემი ისია წერილი, რომელიც ამახვილებს თქვენ ყურადღებას. დიახ, მე არ მესმის, არ ვიცი კარგად, ვერ ხვდები როგორი ტიპის საზოგადოებრივი პოლიტიკური გაშინაარსის გადაცემები ექნება საზოგადოებრივ მაუწყებელს თუნდაც იანვრიდან. იანვარში რომ რაღაც კარგი პროდუქტი დაიდოს ნებისმიერ ტელეკომპანიაში, CNN-ზე, BBC-ზე, უკვე სექტემბრიდან, უფრო ადრინდელი პერიოდიდანაც უნდა იყოს მზადება ამისთვის. დღეს საზოგადოებრივი მაუწყებელი არათუ იანვრის გადაცემასთან დაკავშირებით, არამედ სექტემბრის საარჩევნო გადაცემასთან დაკავშირებით, თაც კი არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული. აი, კონკურსმა რა შედეგები დადო, ბატონო ირაკლი? კონკურსი ეს მაყურებელმა რო იცოდეს, არ ეხებოდა საზოგადოებრივი პოლიტიკურ გადაცემებს. კონკურსი ეხებოდა შემეცნებით, გასართობ, ახალგაზრდულ და სოციალურ ток-შოუს. კონკურსმა დადო ის შედეგი, რაც საზოგადოებისთვის მე მგონი ცნობილია, მაგალითად დინო ზაუტაშვილის რეალური სივრცე. დიახ, იქნება ეთერში იანვრიდან და ასე შემდეგ. კრიტიკულად მნიშვნელოვანია, პრინციპულად მნიშვნელოვანია, არა მაპატიოს ნინომ ან სხვა გამარჯვებულებმა კონკურსში, არა ციგნების თარო, რომელიც მამართას მე პატივისცემას გამოთქვა, გამოხატა, არამედ სწორედ საზოგადოებრივი პოლიტიკური გადაცემები და პოლიტიკა მისი ფართო, მისი კულტუროლოგიური გაგებით. პოლიტიკა იმ გაგებით, რაცაც ჩვენი სივრცის მოწყობას, რაცაც ჩვენი სივრცის მოწყობა ხქვია, და პოლიტიკა იმ გაგებით, რომ ჩვენ ვიყოთ, რომ აუწყებელი იყოს კრიტიკული. ბატონო ირაკლი, თუმცა აი ზუსტად რამდენიმე დღის წინ ქალბატონმა იანთაძემ ჩვენთან ჩართვაში აღნიშნა, რომ მაუწყებელს უნდა ჰყავდეს თავისი სახე და უნდა ქონდეს თავისი პროდუქტი, რომელიც იქნება აჭკო დახურული გადაცემების პოზიტიური ალტერნატივა. თუ აქვს რესურსი პირველ არს ან არაკონკურენტულ გარემოში, თუ იქნება ის უახლოეს მომავალში მიღწევადი? მე არ ვარ და ვერ ვიქნები ამ კითხვის ადრესატი. მე არ ვიცნობ ჯერჯერობით პოზიტიური სახე, ბუნებრივია უნდა ქონდეს ყველა პროდუქტს, აი ჩორის საზოგადოებრივი მაუწყებელსაც, მას უნდა ქონდეს სათანადო ცნობადობა და სათანადო აღქმადობა. სამწუხაროდ ამ 2004 წლიდან 13 წლის განმავლობაში აღქმადობის თვალსაზრისითაც კი საზოგადოებრივი მაუწყებელი მოიკოჭნებდა, არაფერს ლაპარაკობ ცნობადობას. ეს ერთი. რა საკვირველია, მაგრამ არ ამავდროულად საზოგადოებრივი
საზოგადოებრივი მაუწყებელი ჩემი აზრით, მაუწყებლის ხელმძღვანელობა სხვა პოზიცია აქვს ამასთან დაკავშირებით, შეიძლება ყოფილიყო ერთობლივი პროექტების კარგი პლატფორმა. საზოგადოებრივი მაუწყებელს აქვს რამდენიმე პლატფორმა, მაგალითად აქვს ვებგვერდი, მაგალითად აქვს პირველი და მეორე არხები, ეხლა რამდენადაც მე ვიცი, აპირებენ სპორტული არხის გაკეთებასაც, ის შეიძლება ყოფილიყო ერთობლივი პროექტების, აი რადიო თავისუფლებაზე რაზეც ყველა მაგრებს ყურადღებას შეიძლება განხილულიყო ბაბავალში თუნდაც და ეხლა მიმდინარეობდა ბოლოს დაიხურა როგორც მოგეხსენებათ ეს ერთობლივი პროდუქტები. იახ ეს ერთობლივი პროდუქტი იყო მიუხედავად იმისა რომ ჩირაღდანი იმის გათვალისწინებითაც რომ ჩირაღდანი და საზოგადოებრივი მაუწყებლის ლოგო ერთად იყო განთავსებული საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ეს ამგვარი პლატფორმებისთვის უნდა იყოს გამოყენებული, განსხვავებული მოსაზრებების, განსხვავებული სოფტხერვის ადამიანებმა უნდა გამოიყენონ ეს საზოგადოებრივი სიკეთე. უღრმესი მადლობა, ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით.